საქართველოს ერთდღიანი ვიზიტით ეუთოს სპეციალური წარმომადგენელი გაჭიანურებული კონფლიქტების საკითხებში გრედიუს ცეკუოილი ეწვია. ვიზიტის ფარგლებში ეუთოს სპეციალური წარმომადგენლები შეხვედრებს საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებთან გამართავს. პირველი შეხვედრა უკვე შედგა რეინტეგრაციის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრ ეკა წყეშელაშვილთან. რეინტეგრაციის მინისტრმა და ეუთოს წარმომადგენელმა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მდგომარეობა და ჩართულობის სტრატეგიის სამოქმედო გეგმის განხორციელების პროცესში ეუთოს მონაწილეობის საკითხი განიხილეს. ეს იყო პირველი შეხვედრა ეუთოში ლიტვის თავმჯდომარეობის პერიოდის დაწყებასთან ერთად, რომელიც გაიმართა უკვე უშუალოდ სპეციალურ წარმომადგენელთან გაჭიანურებული კონფლიქტის საკითხებთან მიმართებაში. აქ ძალიან მნიშვნელოვანი იყო უკვე ჩვენს უწყებაში, ბუნებრივია, იმ ყველა იმ საკითხის განხილვა, რაც ოკუპაციასთან შემხებლობაში მოდის, ანუ რა არის არსებული ვითარება დღეს ორივე რეგიონში, ამავდროულად რა არის საქართველოს ხელისუფლების გეგმები სტრატეგიის განხორციელებასთან მიმართებაში.